რომელ პროდუქტსაც ისარს გაარტყავ, შენია. მიდი, რას უმიზნებ ისე? არ ვიცი. ოპა! ეგ არის აიფანს გაარტყა. გადმოგეცემა აიფანი შენ ორი ნაბიჯისგან და რა ვიცი, შეგიძლია გემრიელად მიირთვა. მადლობა დიდი. შემდეგი მონაწილე გვყავს და შეგიძლია ისროლო. ქარი ურთულებს საქმეს, მაგრამ ოპა! ბეილისი! ბრავო! ბეილისი მოიგო დამსახურებული, რომელიც ორი ნაბიჯის აპლიკაციაში ღირს 34 ლარი და 99 თეთრი გავამართვი. ბრავო! შეგიძლია ისროლო. ოპა, ეგა, თხილი ხო? ბრავო. თხილი გადმოგეცემა შენ. მადლობა ძალიან დიდი მონაწილეობისთვის. ნიტა, შეგიძლია ისროლო. წავიდა. ოპა, თხილი, თხილს გაარტყა ნიტამაც. აი ეს თხილი ორი ნაბიჯისგან შენ. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. შემდეგი მონაწილე ზუკა და მიდი ზუკა. აბა, არის რა მოკლედ, არის ენერგეტიკული არის. ჩავთვალოთ. ეს ენერგეტიკული შენ მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. შემდეგი მონაწილე გვყავს და შეგიძლია ისროლო, რას დაუმიზნებ? ჯეკი მინდა ძალიან. რა თქმა უნდა. ჯერჯერობით ვერავინ გაარტყა ჯეკს, აბა მიდი. ჯეკი არავის ეპარებოდა. მართლა გაარტყა ბიჭო. დაიმსახურა ადამიანმა გაარტყა. იდეალური მიზანი გქონია. ჯეკ დენიელს შენ ორი ნაბიჯისგან რომელიც ღირს 59 და 99 აპლიკაციაში, ასე რომ შეგიძლია ეს რო გაგითავდება, გამოიძახო ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ დაბომბეს, დასეტყვეს ჩვენი ორი ნაბიჯის სამიზნე. ჩიფსი და ყავა დარჩა მოკლედ მხოლოდ გასათამაშებელი და აბა ვნახოთ ვინ მოიგებს. ყავა და ჩიფსი დარჩა. რომელს დაუმიზნებდით? უფრო ყავას ალბათ. ოპა, ჩიფსია, ბრავო. ყავა კი უნდოდა, მაგრამ ჩიფსს გაარტყა. ყველის ლეისი ორი ნაბიჯისგან შენ გავამართვი. მხოლოდ ყავა დაგვრჩა, მოკლედ ძალიან გაგვიწვიმდა და რასაც არ უნდა გაარტყას, მაინც ვაჩუქებთ, მაგრამ ვცადოთ. არ არის ყავა, მაგრამ მაინც ვაჩუქებთ. ძალიან ცუდი ამინდია, ადამიანი შეწუხდა, ისროლა, ამიტომ მაინც უნდა ვაჩუქოთ ყავა. ეს შენ. გავათამაშეთ ორი ნაბიჯის პროდუქტები, დავლპით, დავსველდით. თქვენ გეტყვით, რომ ამ და სხვა უამრავ პროდუქტს ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან ძალიან დაბალ ფასად გამოიძახებთ.